Cartulii oțile băsă să mărgu planul de a se salva de masștabul campaniei să trebse. Ristui suhtis madlobas Irak Mihari Bashvili da sancțiile cu mosamatleps. Mi vom acop, cu un mosamatleps, mi vom acop. Poi la mosamatleps, cu un poi la mosamatleps, unde voi seniu, gidi patrisim. Mi ma tot patrisim. Suramisa da Hashuris episcoposis da pirispireba milioner businessmentan. Rashia da nashauleben ertmanets da raver gaipos meupe Simeonma da Levan Gamrekelma. Shegizle da iero qela biznesmeneb da kiki. Qelastan midis sesqa gamuartilebs puls sesqa da mere agarapulis. Asiq mitatsibuli qela. Საჯარო მხარდაჭერა და ერთიანობის დემონსტრირება, რაც საბოლოოდ ადასტურებს, რომ სასამართლო კლანი ოლიგარქიული რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენია. შეერთებული შტატების უპრეცედენტო გადაწყვეტილების შემდეგ ოცნების ხელისუფლებამ დასანქცირებული მოსამართლეების მხარდაჭერის მასშტაბური კამპანია დაიწყო. სახელისუფლებო პარტიის ლიდერების შემდეგ ასპარეზზე პრემიერ-მინისტრი გამოდის და კორუფციაში დადანაშაულებულ მოსამართლეებს საჯარო მადლობას უხდის. Că s-a măsurat să s-a martorit chiar și suplimentar. Rogurți aras, drosi, cu neertiane bii. Cazunile bii, cazul gădoi bii. Strategiul lui partenerul bii. Stuiș neertiani, cozena. S-a martorit și justiții. Sub magles, săptămâna asta vreau să am gămartorit și a xodrit. Și am dek. Media este angajat de baga. Câte săptămâna asta obținut marem dek. Ide ertal gai me ora cartul iot ne bii. Smotxona. S-a cheltuit pe departamentul spimbart. Cazul gînos musa martle bii. Corumpire bulo bii. Smut kitze bulo bii. Cei jurnalisti Guga mai sula de guerte. Ba temit pildă pildă. Terși Guga. Rogurmi gos cazul gădoi bam. Tauro bii. S-a martorit chiar și suplimentar. Ertianobis asti ghia demonstrire bara mizani conda am acțias. Asta este asamartul agmasrulebeli, da, asamartul agmasrulebeli, sakanom de blocheli suflebeli, ertmanet izgan struled damu ukidebeli, unda i kostumca, trebuie să nahet ce nu precedento, ertabada sore da jama standa kao șebit, da usukit hot, adamianeps, romlebit suke, asamartul clan, samku ganaši, slebia ibdzujan, slebia amhelenda, ce levam tavari oponente biarian, im zalien, mzime da borote sistemi, romelis dres, asamartul și supeu, si senip, irda piram boberom, dres, hoelaze, magadoneze, da, hoelaze, declari rebulat, kartuma, ocnebam, da, asamartul. Clanma da, că se stroi seniarian. E irtnida, e seni irtmanet izgareșe, ubralot, veri, iar se veven dres premier-ministri, iar le gari bașuili, justiție, sumaglasi, sapčos, armă, madgen lepșehta, pirda, pirda, ghia, da, utkva, da, tagueci, digoma, musa martul lepstat, kvarom, sasa martul sistema și čare bașe inișneba, ama și savara odot iz kuliskops. Americi și ete bulștate, sumca premieri, am kweganas, pirda, pir, džedžerobit, vera sa heleb, čuen guaxos, politicul i avantiura, mașilo de sac, lașa și kvadzem, nika guaram este sakmeze, politicul i gadat scoti leva miro, mașin șeik. Ოცნების პეც და ნაყოფი ხალხის ძალა, ახლა რა გეგმა აქვს ოცნებას ეს უცნობია, თუმცა მართველი პარტია ბუნებრივია საკუთარ ხელწერას არ ღალატობს, ხელწერა კი შემდეგია, რომ მსოფლიოში მხოლოდ ქართული ოცნებაა სწორი და მართალი, დანარჩენი, რომელიც ქართულ ოცნებას გააკრიტიკებს, ან უფრო მძიმე სანქციებით დასჯის, ის ქვეყნის მტერია. Cartulii sasamartlos istoria și pirvelat. Premier ministri uzenai sasamartlos și justiției sumaglesi sapčos cevreb sudeba. Sasamartlo da agmasrulebeli helisuplebis liderebi, guedi guedet gananda, sa eto mesi celebe. Arada cesi do urive što ertmaneti izgan damu ukidebelia. Tumca, ahlamat ertmaneti isešči debat rogur carastros. Erti meuris gareșe, ubralod veri arsebeps, amas ocneba karga da cnobierebs, ta premieri situac șesaba misia. Merugur stavrobis metauri, ta martueli gundis. Matul partii este aromat geneli. Sunt mkhardaqeras, uchadeb. Qela mosamartles. Sasamartlo, chveni martvelobis dros, gaxda damouqidebeli tavisupali. Qolgvari charebebisgan. Ასეთია ოცნების პოზიცია. ყველაზე გავლენიანი ქვეყნის სანქციების ქვეშ მყოფ მოსამართლეებს, რომლებიც ყველა მთავრობას მოერგნენ, მართველმა პარტიამ მხარი დაუჭირა. ქართული ოცნება ახლა მტკიცებულებს ითხოვს და ამერიკას ემუქრება, რომ არ მისცემენ სასამართლოში ჩარევის უფლებას. ოცნების ამ პარადოქს ახსნა არ აქვს. ტრადიციული ხერხებით ივანიშვილი ცდილობს მოქალაქეებს დააჯეროს, რომ მთელს დედამიწაზე მხოლოდ ქართული ოცნება ამბობს და აკეთებს სწორს. Tu kevin mi-a criticat, mașin, ყველა მტერია. Თქვენ ყველა მოსამართლე უნდა მოიხსენიო დიდი პატივისცემით. Და მიმართოთ პატივისცემით. Ამას მოვითხო მე როგორც პრემიერ-მინისტრი. სასამართლოს მიმართ ნდობა ჩვენი მოქალაქეების, თქვენი მეგობრები. Არის ისტორიულ მაქსიმუმს. Მე როგორც სტავროვის მეთაური დავაკეთებ მაქსიმუმს, რომ სასამართლო იყოს დაცული ნებისმიერი ჩარევისგან. Როგორც მთავრობის, თუ მთავრობის წევრების, როგორც საშინაო თუ საგარეო ჩარევებისგან.
პრემიერ-მინისტრამდე მედიასთან კომენტარი გააკეთა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე. ნინო ქადაგიძემ ამერიკის შეერთებული შტატები სასამართლო ჩარევაში დაადანაშაულა. ხარი დაუჭირა კლანს და მოითხოვა მტკიცებულებები. მისი თქმით, არ არსებობს სანქციების საფუძველი, რადგან არ არსებობს მტკიცებულება. არადა ნინო ქადაგიძე კელი დეგნანს პარასკევს შეხვდა, რომელმაც უთხრა, რომ მტკიცებულებები საჯარო წყაროებში იძებნება. Როგორც ჩანს, ნინო ქადაგიძემ ეს მტკიცებულებები ვერ იპოვა. Ამის შემდეგ პრემიერთან შეხვედრის სურვილი გამოთქვა და დაანუსა, რომ ღარიბაშვილს აქამდე უთქმელ ამბებს მოუყვებოდა, რითაც ფარდას ახდიდა ყველაფერს. Ჰქონდა შეხვედრები და ჰქონდა თხოვნა. წარმოდგენილი იყო არათუ პირდაპირ მტკიცებულებები, არამედ მინიშნება რა ედავებიან და რა შეძებენ ბრალს ჩვენს სამ მოსამართლეს. Ასუხი ამაზე არის ასეთი. ეს არის ღია საჯარო ინფორმაციები. კლანის ეს ქმედება თავდასხმა შეერთებულ შტატებზე და მტკიცებულებებით მანიპულირება გვახსენებს ოცდების სპეცდანაყოფის ხალხის ძალის შექმნის პროცესს. მაშინ ნიკა გვარამიას საქმეზე პოლიტიკური გადაწყვეტილების გამო ლაშა ჩხიკვაძე ამერიკაში ტრენინგის გარეშე დარჩა. ამას მოყვა ხალხის ძალის შექმნა სიმართლის თქმის მოტივით. ახლა რა გეგმა აქ ოცნებას უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ კლანიც და ოცნებაც უმძიმეს მდგომარეობაშია. ამას სანქცირებული მურუსიძის მდგომარეობა ადასტურებს. ნელაჭყანიას კაბინეტში მე არ ყოფილიყო არ არ რა თემაზე შე კარგი და აი რა თემაზე შე თუ დავით გელიაშვილს მე მიგაჩნია რომ ესეც კითხვები არის უზნეობა და მე და არ უზნეობა და დადგება დრო კარგი კარგი არა არა არ გიდასტორ კატეგორიულად კატე არ მე წამოგიდოთ კიცებულები თქვენ არ კიცებულ ბაბრალებს ამერიკის საელჩოს ვეუბნები თქო რომ მოსამართლეს მოქმედ მოსამართლეს აბრალებენ დადაშავოს და მე ეუბნებიან რომ დააკიცენ რომ არაღა დამნაშავე და ვეუბნები დააფინდა ასე ესეთ ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყანაში სასამართლო კლანს ყველა ეტაპზე ებრძოდნენ, დღეს პირდაპირ ამბობენ, რომ პრემიერ-მინისტრის შეხვედრამ უმაღლეს დონეზე დაადასტურა კლანის არსებობა და ის, რომ კლანის უკან მართველი პარტია დგას. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი წევრი ამბობს, რომ მოსამართლის დამოუკიდებლობის გარანტი საქართველოს კონსტიტუცია და არა საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ეს ყველა მოსამართლე მიცის, თუმცა ეს შეხვედრა იმ მოსამართლეებისთვის გაიმართა, რომლებსაც არ სურთ კლანს შეყვნენ. ამით მათ კიდევ ერთხელ აჩვენეს, რომ ოცნება კლანის ერთგულად რჩება. რომ შეხვედრა მაჩვენა ის, რომ სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის თვალსაზრისით მართლაც პრობლემებია. სხვა შემთხვევაში უზენაეს სასამართლოში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან არ გამართებოდა. კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი არის სწორედ მურუსიძის, ნინო ქადაგიძის, შენგელეს და სხვების დამოუკიდებლობის გარანტი და ამავდროულად მათი თანამდებობის შენარჩუნების გარანტი. მოსამართლეების დამოუკიდებლობის გარანტი უნდა იყოს საქართველოს კონსტიტუცია და საერთო სასამართლოში ორგანული კანონი, რომელშიც დეტალურად არის გაწერილი რეგულაციები. ამერიკულმა სანქციებმა კლანზე მძიმე გავლენა იქონია. ბზარი ყველა ხელისუფლება გამოვლილ სისტემას 5 აპრილს გაუჩნდა. ახლა ასობით მოსამართლე კარგადაც ცნობიერებს, რა მდგომარეობაში ჩავარდნენ უძლებელი ლიდერები. გაჩნდა პროტესტი და სურვილი, რომ სანქციების სპირალში მურუსიძე ჩინჩალაძეს არ ჩაყვნენ. არის საფრთხე, რომ გამოჟონოს უთქმელმა ამბებმა. ეს კი არც ივანიშვილს და არც კლანს არ აწყობს. ის, რომ კლანის უკან დგას ქართული ოცნება, დღეს უკვე უმაღლეს დონეზე გაფორმდა. და მეორე საკითხი არის ის, რომ კლანს ეშინია სასამართლო სისტემაში არ გამოჩნდნენ დისიდენტები, რომლებიც განსხვავებულ აზრს დააფიქსირებენ და რომლებიც იტყვიან იმას, თუ რეალურად რა ხდება. სასამართლო სისტემაში დაგროვილი არის უამრავი ინფორმაცია, რომელიც არ ჟონავს და კლანს ეშინია, რომ ეს ინფორმაცია გარეთ გამოვა. კლანის ნაწილმა უკვე დაანონსა, რომ სანქციებს ამერიკის შეერთებულ შტატებში გაასაჩივრებენ და სამართალს იპოვნიან. ნაწილი კი თავს გვაჩვენებს, რომ სანქციები არ ატარდებს, თუმცა ფაქტია, სისტემის რღვევა დაწყებულია. პროცესის შემჩერებელი კი არსად არ ჩანს. ამ ყველაფრის ფონზე დღეს დაგეგმილი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომა მოულოდნელად გაუქმდა. მიზეზი უცნობია. სასამართლო სისტემაში არსებული ხარვეზების გამოსავლენა და მოსამართლეების კორუფციული გარიგებების შესასწავლად ოპოზიცია პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნას მოითხოვს. უკვე ცნობილია მართველი გუნდის პოზიციაც კომისიის შექმნასთან დაკავშირებით. ქართული ოცნება აცხადებს, რომ მოსამართლეების მხრიდან გადაცდომებს ადგილი არ აქვს და ქართულ მართლმსაჯულებას შესწავლა არ სჭირდება. შესაბამისად ვერ ხედავს კომისიის შექმნის აუცილებლობას. 46-მა ოპოზიციონერმა დეპუტატმა დღეს დილით მიმართა ოფიციალურად საქართველოს პრეზიდენტს რიგარიშეს ხდომის მოწვევა ის თხოვნით, თუმცა ცოტა ხნის წინ მოთხოვნები შეიცვალა. საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებმა საგანგებო ბრიფინგი გამართეს. ნატალი ჯახუტაშვილი მუშაობს პარლამენტში და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნატალი, რას აცხადებენ ხელისუფლების ოპონენტები?
Tiech opoziției este armomatgenle, maram din meci utist in gaag ete sagange bogans hadeba sadat mat mouț ode Sakartvelos prezident Salome Zurabišvili rom hval, rigareșe shodoma agarčanišnos parlamentši, ikidan gamomdinare rom ramdenime deputati opoziției dan Sakartveloši ar imqopeba shesabamisat mat ar qopni shesabamisi xmebi rom mxari dauciron droebiti sagamodziebo komisiis shekmnas rogorc martveli gundis oponentebi uzqebian esakitxi auciloblad gava momaval kviras kenčis khraze mashin rodesats გაიმართება ჩვეულებრივი პლენარული სესიის სხდომა მათი განცხადებით მიუხედავად იმისა რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო საქართველოს ისტორიაში და დაასანქცირა კლანის 4 წევრი უმძიმეს დანაშაულში ამხელა ეს მოსამართლეები მაინც მნიშვნელოვანია რომ მთლიანად სასამართლო სისტემის მხილება მოხდეს და გამოვლენა სხვა მოსამართლეების რომლებიც ძირს უთხრიან კანონის უზენაესობას და უხეშად არღვევენ კანონს ასევე იმ მოსამართლე ბისა რომლებიც ჩართულნი არიან კორუფციულ საქმიანობაში ასევე ოპონენტები ითხოვენ რომ სანქცირებულმა მოსამართლეებმა სასწრაფოდ დატოვონ დაკავებული თანამდებობები თუმცა ქართული ოცნება არც ამ მოსამართლეების გადაყენებას და არც ოპოზიციის ინიციატივის მხარდაჭერას არაპირებს დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები ამტკიცებდნენ რომ სასამართლო სისტემას კორუმპირებული მოსამართლეები არ ყავს შესაბამისად ისინი ამბობენ რომ ვერ ხედავენ კომისიის შექმნის აუცილებლობას მოულოდნელად ორმა დეპუტატმა დაუგეგმოვა დატოვა საქართველო. Ამიტომ ხვალ ოპოზიციას არ ყოფნის ხმები იმისათვის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით. Საკითხის ჩავარდნას ჯობია საკითხის გადაწყვეტის გადადება. Ამიტომ მიუმართავთ კვლავ პრეზიდენტს, რომ ხვალინდელი სხდომა არ მოიწვიოს. Ჩვენი ამ ბრიფინგის მიზანია ის, რომ ეს საკითხი გადაწყდეს და მორიგ სხდომაზე გავიტანოთ კენჭისყრაზე. Თუ ამას ახლა არ გავაკეთებდით, როგორც აღინიშნა, შეიძლება საკითხი ჩავარდნილიყო. Და ამ საკითხის მნიშვნელობას იაზრებს მთლიანად თითოეული ოპოზიციონერი, ამიტომ მობილიზება იქნება მომავალ კვირას მორიგ სხდომაზე, რომელშიც აუცილებლად იქნება დღის წესრიგში საკომისიის შექმნის საკითხი. Ძალიან მნიშვნელოვანია საგამოძიებო კომისიის შექმნა იმისთვის, რომ დადასტურდეს საბოლოოდ შემოსავლის წყაროები, კორუფციული გარიგებები, ნეპოტიზმური ქსელი. Თუ იქნება ყველაზე დიდი ფრაქციის მობილიზაცია ნაციონალური მოძრაობის და ყველა იქნება ასე ვთქვათ ამ გადაწყვეტილების მხარდაჭერი, რა თქმა უნდა, დამოუკიდებელი დეპუტატების ჩათვლით ჩვენ თეორიულად შეგვიძლია ძალიან მყარი არგუმენტაციით რომ შევქნათ საგამოძიებო კომისია. Ბევრი მოთხოვნა და ბევრი მუქარა გვახსოვს ამ ოპოზიციის საგამოძიებო კომისიებთან დაკავშირებით. Აქაც მათ აქვთ საკმარისი მანდატები და რადგან წინსრებით გააკეთეს მომაღალი განცხადება, იმედია როდესმე შეძლებენ თავის ფუნქციას შეასრულონ. Როგორც ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი ხვალ საკანონმდებლო ორგანოში აღარ გაიმართება რიგარეშეს ხდომა, ოპონენტები უკვე მომავალ კვირას უყრიან კენჭს დროებით საგამოძიებო კომისიის შექმნას. წესით მინიმუმ 50 დეპუტატის ხმარი საჭირო იმისათვის, რომ შეიქმნას ესა თუ ის საგამოძიებო კომისია პარლამენტში. ოპოზიციას ყოფნის ეს ხმები, შესაბამისად მათ მარტივად უნდა გაიტანონ ეს საკითხი პლენარული სესიის ხდომაზე. Natalie Gmadlov, parlamentidan Natalie Jakhutashvili saubrobda. Შეშინებული ხელისუფლება ზღუდეებს აშენებს. მთავრობის ადმინისტრაციის მთავარი შესასვლელის გარშემო ღობის მოწყობის სამუშაოები შეუჩერებლად გრძელდება. ღარიბაშვილის მთავრობა რეალური ბიზნის დამალვას ცდილობს და თავის გასამართლებლად კალაძის მერიას იყენებს, თუმცა ყველასთვის ნათელია, რომ ვერსია მინისტრთა კაბინეტის კართან სკვერის მოწყობის შესახებ სრული აბსურდია და რეალურად ქართული ოცნება სამოქალაქო პროტესტის შეკავებას ცდილობს. ფაქტია ისიც, რომ სამთავრობო კანცელარიის შემოღობა ძველი ისტორიაა და მსგავსი მეთოდით თავის დაცვა საკუთარი რეჟიმის ბოლო წლებში ედუარდ შევარდნაძემ სცადა, თუმცა უშედეგოდ. Ეს არის იმ სკვერის პროექტი, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით კანცელარიის წინ მოეწყობა. ფოტოები ისე გავრცელდა, რომ ამ დრომდე არ არსებობს მერიის ნებართვა და სპეციალური თანხმობა გამწონების მოწყობაზე. თუმცა ისტორიული განაშენიანების ზონა კანცელარიის წინ უკვე შემოღობილია. მთავრობასა და ხალხ შორის აღმართულმა ამ რკინის ღობემ კი ქვეყანა ძველ წლებში დააბრუნა. ეს ბარიერი წლების წინ ვარდების რევოლუცია მოსპო, მაგრამ ახლა ქართული ოცნება ისევ ცდილობს საზოგადოების პროტესტი ღობით შეაგავოს. ტერიტორია სასწრაფოდ ისე შემოღობეს, მუშაობის დაწყების ნებართვაც კი არ არსებობდა.
Kaladzem განაცხადა რომ ჯერ ნებართვა არ არის გაცემულიო და შესაბამისად ეს ბოძებით არის უკანონო. ხა, ამიტომ მინდა რომ დაფიქსირდეს და თქვენს მოხდა. დაფიქსირებულია ჩვენ ვეკავით გუშინ მანდა დაფიქსირდეთ. და ანუ თქვენ სადასტურებთ რომ უკანონოა? არა, მე მაგარად არ ვადასტურებ, მე მოვიძებ გამოვიკვლიო მარი უკანონოა თუ არა და მე კი ვასტურხეთ მაგას, ეხა რომ მოვიძებ ვერაფერს ვერ გავიგებ მაინც რა. ყველაფერი კი იმით დაიწყო რომ რკინის ბოძები 7 აპრილს მიიტანეს კანცელარიასთან. მეორე დღეს ამ ლოკაციაზე ლაზარე გრიგორიადისის მხარდაჭერი აქცია იყო დაანონსებული. Ამის შემდგომ კი კალაძემ თქვა, რომ სკვერის მოწყობა მერიას მთავრობის ადმინისტრაციამ დაუკვეთა. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ მართალია მერია არ აღიარებს, მაგრამ სამუშაოებს თავდაცვის სამინისტროს კომპანია დელტამ შენიაწარმოებს. მერიასაც არ ქონდა ინფორმაცია იმ კომპანიამ, რომელმაც ბოძების მონტაჟი განახორციელა, ეს არის თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი დელტა მშენებელი, რომელსაც საერთოდ არ ესაქმება არანაირი, ასე ვთქვათ, არანაირი ვალდებულება და უფლებამოსილება არ გააჩნია კანცელარიის წინ რაიმე სკვერის მოწყობის. და ამიტომ არის, რომ დღეს ვერც ერთ სამუშაოს ვეღარ ასრულებენ, ვერ აგრძელებენ, იმიტომ რომ არის უკანონო, ვერ გააგრძელებენ და 7 აპრილს განხორციელებული სამუშაოები იყო უკანონო და იყო პოლიტიკური მოტივებით შესრულებული. გაუგებარია, რომელი კანონის შესაბამისად ხელმძღვანელობენ სახელმწიფო სტრუქტურები. მაშინ, როდესაც ერთადერთი სახელმწიფო უწყება, ვისაც ქალაქში გამწვანებისა და სკვერების მოწყობა ევალება თბილისის მერია. მეტიც ირკვევა, რომ მთავრობის ადმინისტრაციის წინ არსებული ტერიტორია ისტორიული დაცვის ზონაშია და იმ შემთხვევაში თუ კი აქ რაიმე სამუშაოები ჩატარდება, სპეციალურ ნებართვას საჭიროებს. მიუხედავად ამისა, ეს მერიას არ ადარდებს. გასულკაც შემოვიდა, ამდენთას ზუსტად დღე არ მახსოვს, ჯერ თანხმობა არ არის გაცემული, ამ დღეებში გაგრძელდება მუშაობა, გარემოსდაცვის სამსახურიც ჩართული არის, არქიტექტურის სამსახურიც და მას შემდეგ რაც გაიცემა თანხმობა, მერე გაგრძელდება, კი არ ჩატარდება სამუშაო. მერის მოადგილე პასუხებში დაიკარგა და იმაზეც კი არ აქვს ინფორმაცია, ვინ ჩაარჭო კანცელარიასთან რკინის ბოძები. ეს კი დამატებით კითხვებს აჩენს განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც მერის საბჭოს თანხმობა სკვერის მშენებლობაზე ჯერ კიდევ არ არსებობს. მეტიც, ხმალაძე ამღობის მოწყობას მხოლოდ მოსამზადებელ სამუშაოებად აფასებს და არა სამუშაოების დაწყებად. სამუშაოები არ დაწყებულა, მოსამზადებელი სამუშაოები ჩატარდა, მე როგორც ვიცი, მასალები მიიტანეს უბრალოდ ადგილზე და ღობის მომზადება დაწყებულა, მაგრამ სამუშაოების წარმოება ჯერ არ არის. შემსრულებელი კომპანიის შესახებ ნამდვილად არაფერი. არა, ხო, შეჯერებით ინფორმაცია. ჩემთვის მნიშვნელოვანია მარტო ის, რომ იკეთება სკვერი, რაც ძალიან კარგია. თუკი მერიას დავუჯერებთ, პროექტის მიხედვით ამ ტერიტორიაზე ხები უნდა ჩარგონ, მაგრამ გაუგებარია, სად გაიდგამს ხეფესს, როდესაც ამ ტერიტორიის ქვემოთ მიწის ნაცვლად სპორტდარბაზია. საგულისხმოა ის, რომ აი სადაც დაანონსეს ამ პარკის გაშენება, იმის ქვეშ არის თვითონ კანცელარიის შენობის ინფრასტრუქტურა, სპორტული დარბაზი და ასე შემდეგ. და რა ვიცი, მე ჩემსაც ძალიან ძნელი წარმოსადგენია იქ ხეები როგორ უნდა დარგონ, იქ შეულებრივი ბეტონის საფარია და იმის შემდეგ ეს სათავსოებია. მართველი გუნდის ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ კანცელარიის წინ ღობის გაკეთება ქართული ოცნების სიმხდალის გამოხატულება. ხალხის პროტესტის ჩეშინებულმა ირაკლი ღარიბაშვილმა კი სამსახურში კომფორტულად მისასრულად ღობის აშენება გადაწყვიტა. ხელისუფლებაში აქვს იმედი, რომ ადამიანებს შეაჩერებს, ან გააჩერებს, ან ღობეთი თავ შემოიღობავს და შემდეგ ეს ღობე გადაარჩენს მანიფესტაციებისგან ან პროტესტისგან. ეს რა თქმა უნდა არ მოხდება, ამიტომ მე ამას ძალიან, ასე ვთქვათ, გულგრილოთ უყურებს ამ საკითხს, იმიტომ რომ ადამიანების თუ უნდათ გამოსვლა, შეკრება და ჩვენ ესეთი ვიხილეთ ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა ვერენერი ღობე მათ ვერ დაუშლით, ვერ შეკრებას, ვერც გამოხატვის თავისუფლებას და ზოგადად ხელისუფლების მიმართ პროტესტს. ბოლოს ასეთი ღობე თავრობასა და ხალხ შორის აღმართა შევარნაძის ხელისუფლებამ და როგორც დასრულდა ის ძალიან კარგად გვახსოვს. პირველი რაც გააკეთა ვარდების რევოლუციის შედეგად მოსულმა ხელისუფლებამ იყო აი ღობის აღება და ძალიან ნიშანდობლივია ის, რომ ივანიშვილის რეჟიმი ამ თავის აგონიურ ბოლო ეტაპზე, ბოლო ჟამს ისევ ცდილობს აი ესეთი მარტივი მეთოდებით დაიცვას თავი ხალხისგან. ბუნებრივია, ვერანაირი ღობე ვერ შეაკავებს ხალხის ნებას, ვერანაირი იქ დარგული ხეები თუ ნარგავები ვერ გადაარჩენს ამ რეჟიმს. პრორუსულმა ჯგუფებმა პარლამენტის წინ ჯვარი ისე აღმართეს, რომ ზედამხედველობის სამსახურიდან შესაბამისი ნებართვა ამ დრომდე არ მიუღიათ, მაგრამ კონსტრუქცია არავის დაუშლია. საპროტესტო აქციებზე ყველას ახსოვს, როგორ უკრძალავდა პოლიცია აქტივისტებს ერთი კარვის გაშლასაც კი. მეტიც, რად უჯდება ჩვეულებრივ მოქალაქეს საკუთარ ეზოშიც კი მცირედი სამშენებლო ჩარევა. ამ შემთხვევაში კი თუკი მერიის ლოგიკას გავყვებით, გამოდის, რომ ვიღაც უცნობმა პირებმა კანცელარიასთან რკინის ბოძები მიიტანეს, მთავრობის ადმინისტრაცია შემოღობეს და ამაზე ზედამხედველობის სამსახურს არანაირი რეაგირება არ აქვს.
მეცნიერების, პედაგოგების, იურისტების, მედიკოსების და მხატვრების შემდეგ ახლა უკვე მუსიკოსები და მსახიობები. ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობას ახალი მხარდამჭერები ყავს და ის კიდევ უფრო მასშტაბური ხდება. კლუბ რასა დროდის წევრების ინიციატივით შექმნილ გაერთიანებას ხელოვნების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები უერთდებიან მათი მთავარი და ერთადერთი მოთხოვნაა. გათავისუფლდეს უკანონოდ დაკავებული პოლიტპატიმარი მთავარი არხის დამფუძნებელი. ამ მოთხოვნას ადრესატიც ჰყავს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც საზოგადოების აზრით უნდა გამოიყენოს უფლება და შეიწყალოს ნიკა გვარამია. დეა მამისეიშვილმა მოისმინა დღევანდელი მიმართვები და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. დეა გისმენთ. Მოვისმინეთ კიდევ ერთი განაცხადი. ამჯერად ხელოვანების ავტორობით მომღერლები, მსახიობები, პიანისტები ყველა ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობაში ერთიანდება. აქვთ ერთი და მთავარი მოთხოვნა: შეიწყალოს მთავარი არხის დამფუძნებელი საქართველოს პრეზიდენტმა. ხელოვანები თანხმდებიან, რომ იმ შემთხვევაში, თუ სალომე ზურაბიშვილი ექსკლუზიურ უფლებას გამოიყენებს, ასე უსამართლო და პოლიტიკური პატიმრობა დასრულდება და ეს დეპოლარიზაციისკენ გადადგმულ ნაბიჯად ჩაითვლება. განაცხადის ავტორები ამბობენ იმასაც, რომ ახლა, როდესაც პარტნიორებმა კარგად იციან, როგორ მუშაობს ქართული მართლმსაჯულება, ისიც დადასტურდა, თუ ვის და რა ნიშნით უშვებს ოცნება ციხეში. ბატონებო, თქვენი სისტემა დაალპა, ხო ხედავთ, თქვენ მოსამართლებს არენდობიან არც საქართველოში, არც საზოგარეთ. გადადგით სწორი ნაბიჯი და დროზე გამოუშვით ნიკა. ის ისეთივეა ზუსტად თქვენთვის, გინ ციხეში მჯდარა, გინ გარეთ. თქვენთვის არის საშიშროება ყველა ვარიანტში. და კიდე ერთი რამე მინდა თქვა, რომ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილმა ნაკლები ილაპარაკოს და მეტი საქმე გააკეთოს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი პრეზიდენტი მოუხმობს თავის გონებამახვილებას და მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ნიკა არის ის ადამიანი, რომელიც უბრალოდ აუცილებელია, იქნება პოზიციაში თუ იქნება ოპოზიციაში, უბრალოდ არსებობდეს და იდეაში ლოგიკურად რომ დავფიქრდეთ, არც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, გამოვა ის დღეს თუ გამოვა ის ერთ წელში. დარწმუნებული ვარ, როგორც კი ის დაგვებრუნდება, გააგრძელებს ზუსტად იგივე პათოსით თავის საქმიანობას, თავის მოღვაწეობას. და ნიკა, თუ გიყურებ, ძალიან მიყვარხარ. მე უერთდები ამ მოძრაობას ჩემი მეგობრისთვის, ნიკა გვარამიასთვის და ნიკა, ალბათ გიყურებ ახლა და ჩემი დიდი სიყვარული და სოლიდარობა შენ და თანადგომა გამაგრდი და ძალიან კონკრეტული ვიქნები. მე მინდა ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს მიმართო, გადადგას ევროპული ნაბიჯი და შეიწყალოს ნიკა გვარამია, რომელიც ძალიან ჭირდება ჩვენს ქვეყანას. გონია რომ ასეთ მძიმე დროს, რომელშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ერთ-ერთი მთავარი ჯარისკაცი შეიძლება ითქვას არის დატყვევებული და მთელი პარადოქსი იმაში მდგომარეობს, რომ ვის დაიჭირა და თავად ქალბატონი პრეზიდენტიც იმაზე კარგად არის გათვითნობიერებული, ვიდრე მე, რომ უსამართლოდ არის დაჭერილი ნიკა გვარამია. ეს იციან ჩემზე კარგად მათ და მთელი პარადოქსი და მთელი აი კომიკურობა იმაში მდგომარეობს, რომ უდანაშაულო ადამიანის გამოშვებას ვთხოვთ. მე აქ იმიტომ მოვედი, რომ ჩემი აზრი გამოვთქვა, არა კულუარებში, არა სადღაც, არამედ საჯაროდ მინდა ეს თქვა. მე მიმაჩნია, რომ ის ბრალდება, რითიც არის ნიკა გასამართლებული, ჩემთვის და დიდი ნაწილისთვის, საზოგადოებისთვის არის მიუღებელი გაუგებარი უსამართლობა. მე პირადად ნინო კასრედეს მიმაჩნია, რომ ეს არის პოლიტიკური აქტი. თვლი, რომ ამ სიტუაციაში მთავარი გამოსავალი არის შეწყალება. ვიღაცამ კეთილი ნება უნდა გამოიჩინოს, ადამიანური ნაბიჯი უნდა გადადგას. მე 11 თვეა შევახსენებ მე საზოგადოებას, ნიკაზის კაცმა არიცის, ბატონმა დავითმა აღნიშნა, რა ბრალდები, დღემდე ეს არავინ არიცის და არავისთვის არავის არ აუხსნია. და შესაბამისად ყველა წინოპირობა არსებობს, რომ თუ ჩვენ გვინდა ევროპა, თუ ჩვენ გვინდა ამ ქვეყნის მომავალი, ადამიანი უკანონოდ 11 თვე პატიმრობას არ უნდა იხდიდეს, მითუმეტეს მედია მენეჯერი, მითუმეტეს კრიტიკული ოპოზიციური არხის დამფუძნებელი. ნიკას საქმე, რომ კრიტიკას ვერ უძლებს, ეს მოძრაობის წევრებმა ძალიან კარგად იციან. ხელოვანებმა დღეს მკაფიოდ თქვეს, რომ მთავარი არხის დამფუძნებლის საბრალდებო საქმეში აშკარაა პოლიტიკური მოტივაცია, მაგრამ იქ სამართლის დეფიციტი ნამდვილად არის. თუმცა მოძრაობის წევრები თანხმდებიან, რომ ოცნებამ ციხით ნიკა გვარამიას დასჯა სცადა. ასე ხელისუფლებამ მისთვის ძლიერი ოპონენტის განეიტრალების პროცესი დაიწყო, თუმცა გეგმა არ გამოუვიდა, რადგან მთავარი არხის დამფუძნებელი პატიმრობას არ შეუცვლია. ნიკა გვარამია ოცნებისთვის ციხეშიც და თავისუფლებაზეც ორივე შემთხვევაში პრობლემა.
პირველივე დღიდან, როდესაც დაიწყო თქვენი მოძრაობა, ჩვენ ყველა თქვენთან ვიყავით, უბრალოდ აი დღეს მოხდა ასე შეკრება და განცხადება იმის, რომ თქვენთან ვართ, რა თქმა უნდა, ვართ ნიკასთვის და არა მხოლოდ ნიკასთვის, ეს არის სამართლისთვის და სიმართლისთვის ბრძოლა, რომელიც უბრალოდ სირცხვილია, რომ ჩვენს ქვეყანაში დღეს კიდევ ამისთვის გვიწევს. ყოფნა ქვეყანა რამდენი ხანი შეიძლება ვამყოფოთ ჩამოშლილი სასამართლო სისტემით? თუ ამიხსნის ვინმე, რატომ ზის გაგვარანა ციხეში, ოდიშსაც მოვიხდით და მაგრამ არ შეიძლება ესე ადამიანი ვიღაცის სურვილის გამო გავუშვათ ციხეში და იხდიდეს გაუგებარ სასჯელს. მე მინდა შეუერთე მოძრაობას და დავაფიქსირო, რომ ხარს უჭერ მოძრაობას, რომელიც იბრძვის იმისთვის, რომ ნიკა იყოს გარეთ. იჯება პირდაპირ მნიშვნელობით, ეს არ არის მართვსაჯულება, ეს არის პიროვნული პირადი დასჯა. განსხვავებული აზრის, იმიტომ სრულად აბსურდული кейსია. აბსურდული თავისი სამართლებრივი არსით აბსურდულია რა. ყველა მიცის და ყველასთვის ნათელია, ვისაც შეუძლია შავით თეთრზე რამე წაიკითხოს. ქვეყნისთვის არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, გადამწყვეტად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჯერერთი თვითონ ის საქმე, რის გამოც ის ციხეში ყავთ დამწყვდეული, მართლა ასე ვიტყოდი, ანუ იმდენად სამარცხვინოა და ისეთი აბსურდული რამეა, რომ უბრალოდ მართლა, ანუ ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც სირცხვილია, როდესაც მედია მენეჯერი გიზის ციხეში, აი მსგავსი საქმის საფუძველზე, ანუ წარმოუდგენელი რამეა. თუმცა დღეს უკვე ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, მარტო ჩვენ კი არა, მთელი მსოფლიო ხედავს, რა სასამართლოსთანაც გვაქვს საქმე. კარგის დადებითი სიყვარულის და სამართლიანობის მეტი მე მართლა არაფერი არ მახსოვს ნიკასგან, ნუ პირადად ჩემი გამოცდილებით და პირადად რასაც ვუყურებ და ვუსმენ. აუცილებლად თავიდანვე ფიქრობდი იმას, რომ ნიკა უსამართლო ძის. ნიკა აუცილებლად, ანუ ესეთი ადამიანი, თუ ესეთი ადამიანები ციხეში ვერ ხვდები, ვერ ხსნი რატო უნდა ისხდნენ. Ну, რა თქმა უნდა, უსამართლოდ, მაგრამ ვერ ხვდები რატო უნდა ისხდნენ. მე აქ იმიტომ ვარ, რომ ხარი დავუჭირო ნიკა გვარამიას. მე აქ ვერ გავაკეთებ ისეთ განცხადებას, რომლის კომპეტენციაც ჩემში არ არის. აქედან გამომდინარე, იურიდიულად მე ამას ვერ დავამოწმებ და დავამტკიცებ, რომ ის ესეა, მაგრამ მე ვთვლი, რომ ის მართალი ადამიანია, ის არის თავისუფალი ადამიანი და თავისუფალი სიტყვის გამო არ უნდა იჭერდნენ ხალხს. ბრალდებაც ჩემთვის ძალიან აბსურდული არის, იმიტომ რომ ისეთი ბრალდებაა, რომ მგონია, რომ რაღაც მომენტში დასხდნენ ერთად და ბევრი იფიქრეს იმაზე, რომ აი რა დავაბრალოთ ამ კაცო, რომ მოვიშოროთ რა. ქართველი ხალხის მოთმინების ფიალა აუცილებლად აიუსება, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არ არის არც ჩრდილოეთ კორეა და არც რუსეთი. საქართველო არის 21 საუკუნეა. ზის რაღაც აბსურდული ბრალდებით, ეს ერთი და მე კიდე მედია მენეჯერებს ევროპაში არ იჭერენ ესე. ვაპელაციოთ და ჩემის აზრით უნდა განთავისუფლდეს ის და ყველას ვის ხელს ეწიფება, ეს არის პრეზიდენტი იქნება თუ ვის იქნება და გაიგონ ეს და გაითავისონ კარგად, რომ ესე უბრალოდ არ ხდება. ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობის წევრები შეხვედრებს აქტიურად მართავენ. გრძელდება საინფორმაციო კამპანიაც, რომ კონდეს ყველას ინფორმაცია, რის გამო გამოკეტა ქართულმა ოცნებამ მთავარი არხის დამფუძნებელი ციხეში. ნიკას დაუსაბუთებელ პოლიტიკურ პატიმრობას ადასტურებს არაერთი რეზოლუცია, რომელიც დამტკიცებულია. ადასტურებს სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში და ცხადყოფს ის გარემოებაც, რომ ამერიკამ 4 მოსამართლე კორუფციის ბრალდებით დაასანქცირა და დაადგინა, რომ ისინი გადაწყვეტილებებს ხელისუფლების სასარგებლოდ პირადი სარგებლის მიზნით იღებდნენ. დაგმადლობ დეა მამისეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 13 წელი კატინის შემზარავი ტრაგედიიდან. 2010 წელს, სწორედ 10 აპრილს, კატინში მეორე მსოფლიო ომის დროს საბჭოთა უშიშროების მიერ სადისტურად დახვრეტილი ათასობით პოლონელის ხსოვნისათვის პატივის მისაგებად მიმავალი პოლონური დელეგაცია ავიაკატასტროფაში დაიღუპა. აეროპორტთან ჩამოვარდნილ ბორტზე ქვეყნის პრეზიდენტი ლეხ კაჩინსკი, მისი მეუღლე და სამთავრობო დელეგაცია იმყოფებოდნენ. დღეს პოლონეთში გამართულ სამგლოვიარო ღონისძიებებში ქართული ოპოზიციის ლიდერები მონაწილეობდნენ. დელეგაციის შემადგენლობაში იმყოფებოდა მესამე პრეზიდენტის დედა გიული ალასანია. მათ ევროპარლამენტარი პოლონელი დეპუტატი ანა ფოტიგა მასპინძლობდა. რა ხდებოდა დღეს ვარშავაში და რა განცხადებები გაკეთდა? ჩვენი ჟურნალისტი თათია წოწონავა გვიერთდება ვარშავიდან პირდაპირ ეთერში.
Dres Poloneti, Tamedit, Listin, Dragicul, Dagupul, Otmut, Detexmetana, Mokala, Kesklov, Sustadoria, Tesatit, Lisat, April, Sumsoplio, Shedravia, Catastrofa, Romelis, Kalak, Smolensk, Tan Mohta, Polonetis, President Ileh Kaczynski, Meugles, Tan Desamtarobo, Delegația, Stanertat, Kalak, Smolensk, Shimi, Prinavda, Radrostat, Avia Lineri, Chamovarda, Daborzem, Kopiu, Klebliu, Kolam, Gzavri, Daihupa, Dres Poloneti, Varshava, Shim, Soplios, Deda Kalak, Ebidan, Chamodian, Madagupul, Tapati, Vismisageba, Dres Akim, Kopeba, Mesam, President Isteda, Giulia Alasania, Ertiani, Național, Urimozrau, Bistam, Domarestan, Lider, Tanertat, Dres Matanertat, Din Kopeba, Europarlamentari, Ana Fotiga, Sakartolo, Stalian, Didihnis, Megobari, Da, Kolam, Adgani, Tanhum, Deba, Imazerom, Lech, Kaczynski, Polonetis, President, Iho, Sakartolo, Stalian, Didi, Gulshemat, Givari, Da, Didihnis, Megobari, Zorietas, Rvats, Elsa, Augusto, Shiro, Desat, Ruseti, Tavsta, Esha, Sakartolo, Spizikura, Chamovi, Da, Dadga, Kartuali, Halkis, Gwerdis, Da, Misi, Stalian, Didi, Tulilia, Imaširom, Putin, Ma, Vermi, Iho, Mašin, Israc, Masurda, Masha, President, Eptan, Ertadis, Dadga, Lech, Kaczynski, Kartuali, Halkis, Gwerdis, Rusavelis, Gamzirse, Aseve, Isria, Dupiris, Pirdeboda, Putin, Da, Misi, Imperialis, Turs, Rahobs, Dres, Chuani, Respondentebi, Tanhum, Debi, Animazerom, Isaverogorz, Ahla, Mesame, President, Isjeba, Putin, Tanangaris, Sorebis, Gamostoret, Aseda, Sadja, Ruset, Mamašin, Lech, Kaczynski. Ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდათ, იყო პირადი მეგობარი. მეგობარი დამრიგებელი ადამიანი, რომლისგანაც შემიშვილებს სწავლობდა და ძალიან ახლო და თბილი ურთიერთობა ჰქონდათ ლეხ კაჩინსკი და აი მისი თანამებრძოლები, მისი მინისტრები ფაქტობრივად შეეწირნენ სწორედ აი ამ საქართველოს თან მეგობრობას. აი ესე მოხდა მთელი პოლიტიკური ელიტა გაქრა. Mașin, ai istorie teorie, te-ai salvat, le-ai scamo, tu se pare șurizia. Lech Kaczynski, iradi megobari, ochveni cuernis. Iseu rogurs poloneti, iar ochveni megobari, man ez damkica uriata sroat, el sroca, miuhedavat mukarisa, miuhedavat rusebis, bombdam șenebisa, prezidenti Kaczynski, iho sakartveloși, kartveli halkis gwerdit. Da tundat მხოლოდ ეს ფაქტი ადასტურებს იმას, რომ ის იყო ჩვენი ქვეყნის უზარმაზარი მხარდამჭერი. Ის იყო რუსეთთან მებრძოლი ადამიანი, რომელიც არ ეგუებოდა რუსეთთან მონობით, ასე ვთქვათ, ამ დამოკიდებულებაში არ იყო და ჩვენ და სამწუხაროდ მე მიმაჩნია, რომ სწორედ ამიტომ დადგა ეს ტრაგედია. Ძალიან სიმბოლურია დღეს, როცა პუტინი საქართველოს მესამე გმირ პრეზიდენტს კლავს, იმის გამო, რომ მან სახელმწიფო ერო შეინარჩუნა. Vart prezidentis Kaczynskis simbolul s-a plăcut de pativ smiu agrept. Smolenskis tragedii kardatsulips. Ეს არის შურიზება პუტინის მიერ, რომელმაც დაპირდა და აუსრულა პრეზიდენტ კაჩინსკის, რომ არაპატიებდა საქართველოს მხარდაჭერას. Ძალიან სიმბოლური არის, რომ დღეს ვართ აქ, ჩვენ პატივი მივაგეთ ლეხ კაჩინსკის ხსოვნას, რომელიც იყო საქართველოს ძალიან დიდი მეგობარი. ჩვენ დღეს მოგვეცა საშუალება გაგვესაუბრა ევროპარლამენტარ ანა ფოტიგასთან, რომელიც საქართველოს ძალიან დიდი ხნის მეგობარია, ის აქტიურად უჭერს მხარს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციას. Da, mistuiți alian și mai șpotebeli ai procese, birat sahla, ciunscu ca naște bim din arabs, mașiro de sat magalitat americii, saham ci po departament, ma miro u precedent o gadat spotile beda, corupția și mhile buliot, himo samartle, da, sancțire sari sa cartolos istoria și pirveli, aseti gadat spotile beda, ciuni strategiul imo ca și risum hridan, da, ana foti gad respir, da, piram popsi masrom, euro ca și argi kneba tu euro ca și ris mi reps, aset gadat spotile beda, spune brivia euro ca și ești erti romeli me cueca na ari reps, aset გადაწყვეტილებას და საჭირო არის 27 წევრი ქვეყნის თანხმობა, თუმცა პოზიტიური იქნება თუ ამ სანქციებს შეუერთდება მათ შორის ევროპული გაერთიანებაც. ჩვენ მას ასევე ვკითხეთ მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის ძალიან მძიმე მდგომარეობასთან დაკავშირებით. ანა ფოტიგა არის ერთ-ერთი ევროპარლამენტარი, რომელმაც თავის დროზე ჩანიშნა საგანგებო დებატები მიხელ სააკაშვილის ძალიან მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო. ამის შემდგომ სტრასბურგში პირდაპირ გააჟღერა ის, რომ პოლონეთი მზად არის საქართველოში გაუშვას ექიმედიკოსთან ჯგუფი მიხელ სააკაშვილის მოსანახულებლად და დღეს ანა ფოტიგა ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებისგან ამდრომდე არ არის რაიმე პასუხი ამ მოთხოვნასთან დაკავშირებით, თუმცა ის ცალსახად იმეორებს იმას, რომ პოლონელი ექიმები, ევროკავშირის ექიმები, მედიკოსთა ჯგუფი არის მზად, რომ ჩავიდეს საქართველოში და მესამე პრეზიდენტი მოინახულოს.
Mă coala naira dufstilo prom sacartulos eurostructura psigatzevriane besam xari davuciro magram sac mod pesimistura dvargans cobeli. Răcei gheba Mihail Saakashvili, chuen coala persvake tebtrat chuen salepșia. Mă europarlamentiu mușa obda minda asevit amovac enot Mihail Saakashvili smimar tare satanadom opcoroba patim robistros. Rezoluția romelit mase xebuda didi umravle sobitik namige buli europarlamentiu. Amas moxvat zalian magali rangiz diplomatiuri nota sacartulos xeli suplebisatmi. Imitom rom ist Argenilikna Eurocavșiris elcis mir. I se vor recurs Eurocavșiris tamčnomare obis mir. Casul Kviras me Washington și Vigavita congresit visa ubriami și sahib Cionkoela persvakete trace guzelia magramagadet scotile bez sakartolosum tauropa mundamigos. Polonelie echime biculavat mzadarien sakartoloși ce am o să slovat. Oriode tristin vesa ubre, cuens liderepsta, matet zamidas turestrom echime bim zadarien. Isini elude bien sakartolos helisuple bisan hmobas. Trace heba musamartle bisa sancțire, bas americi șerte bulistate bisgan gans hobby. Eurocavșiri araris, ერთი ქვეყანა და ერთი მთავრობა. Ამიტომ მსგავსი გადაწყვეტილება მოითხოვს რამდენიმე ქვეყნის ერთწლოვნებას, რაც ოდნავ უფრო რთული მისაღწევია. Მიუხედავად ამისა, მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და დარწმუნებული ვარ, რომ ევროკავშირსაც ექნება ანალოგიური რეაგირება. Simbolul არის ისიც, რომ მესამე პრეზიდენტი, რომელიც ახლა ძალიან მძიმე მდგომარეობაში არის, კლინიკა Viva Meci, Varshavashi, ის მიიღებს ძალიან მნიშვნელოვან ჯილდოს, Lech Kaczynski-ს სახელობის პრომეთეს ჯილდოს, რომელიც მას გადაეცემა დიპლომატიასა და ეკონომიკაში შეტანილი ძალიან მნიშვნელოვანი წვლილისთვის და ეს ღონისძიება ზუსტად ორ დღეში არის დაგეგმილი Varshavashi. Დიდი მადლობა თათია წუწუნოვას და ვარშავიდან პირდაპირ ეთერში. Kelatis Tadziris reabilitația și საქართველოს საპატრიარქო ერთვება მას შემდეგ, რაც სულგიანის უძღვამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი მრავალწლიანი უშედეგო სამუშაოების შემდეგ პრაქტიკულად განადგურებამდე მიიყვანა, ახლა მორიგი საკონსერვაციო სამუშაოები იწყება. დღეს გელათის კომპლექსში სპეციალისტები ჩავიდნენ, თუმცა არავინ იცის, რა საპირებს ეკლესიის მართველი ორგანო და ვის დაევალება Tadziris რეაბილიტაცია. 9-წლიანი უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების ერთადერთი შედეგი კი დღეს მხოლოდ ის არის, რომ ტაძარში წყალი აღარ ჩადის, თუმცა კალორი ფრესკები მაღალი ტენიანობის გამო კვლავ ფხვიერდება და იშლება. ზურა პეტროსიანი გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ზურა, გისმენთ. Kelatis unikaluri kompleksis reabilitatsiis protsesi umtkvinoulot rogorc chans ars akhla chaevlis mas shemdeg rats Tia Tsulukianma am istoriul zeglze mravalsliani eksperimentebis shemdeg pasukhisvgebloba srulat moixsna da protsesi sakartvelos sapatriarkhos gadaabara akhla gelats rogorc chans kidev erti zime gamotsis shabareba da gamotsoebis ina shedgoma moutsevs dges sapatriarkhom samushaoj gupi tazarshi martalia gagzavna tumsa kitkhvebi isev zalyan bevria mat choris sheizlebs tu ara sapatriarkho tazris aghdgenas vis daevaleba samushaoebis chataleba da rats mtavaria რამდენად ხარისხიანად. Და ეს კითხვები იმ მნიშვნელოვანი დეტალების გათვალისწინებით, რომ უნიკალურ კომპლექს UNESCO იცავს, რომელზეც პასუხისმგებლობა პრინციპში საქართველოს ხელისუფლებამ ამ გადაწყვეტილებით სრულად მოიხსნა. Ყოველ კვირა მინიმუმ მე პირადად მომყავს 30 დამთვალიერებელი და ყოველ რო შემყავს ვერ ვათვალიერებელი, იმიტომ რომ სულ ხარჩოშია, მე მგონი ამდენი წელი გავიდა და ვერ გააკეთეს რესტავრაცია ნორმალურად გელათის ტაძრის. უკვე წლებია გელათის გიდების მთავარი პრობლემა რკინის ხარჩოებში დატყვევებული ისტორიული ტაძარია. მორიგი ტურისტული სეზონი აქტიურ ფაზაში შედის, თუმცა მას მე-12 საუკუნის კომპლექსი კვლავ დაუსრულებელი რეაბილიტაციითა და მეტიც განადგურებული ფრესკებითა და სამუდამოდ წაშლილი ისტორიით ხვდება. ქართული ოსნების მმართველობასა და კვალიფიციურობა საქართველოს ისტორიის უმნიშვნელოვანესი ძეგლი ეწირება და მისი აღდგენის პერსპექტივა ყოველწლიურად სულ უფრო ბუნდოვანი ხდება. ჩამოიშალა ნახევრად გელათის მონასტერი და მე ვეუბნები სიმართლეს ყოველთვის ტურისტებს, რომ ეს ყველაფერი არის ჩვენი კულტურის სამინისტროს დანაშაული, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ნადგურდება ესე და უნდა მიაქციონ დროზე ყურადღება, რომ სხვა ძეგლებიც ესე არ ჩამოიშალოს. ტურ ოპერატორი ვარ და ტურისტები ხშირად ჩამომყავს იმერეთში. ბუნებრივია, შეუძლებელია ტურისტებს არ ვაჩვენო გელათის მონასტერი, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია და მნიშვნელობა აქვს. გული მტყდება, რომ აქ წლებია ეს პრობლემაა და მონასტერი შიგნიდან და გარედან ხარაჩოებშია მოქცეული. მრავალწლიანი რეაბილიტაცია, რომელმაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი საბოლოოდ დააზიანა და განადგურების პირას მიიყვანა, დღეს ისევ დაუსრულებელია. რამდენჯერმე განხორციელებული დროებით თუ კომპლექსური გადახურვის შემდეგ ისტორიულ ტაძარში წყალი აღარ ჩადის, თუმცა ტენიანობა კვლავ მომატებულია. უნიკალური ფრესკებიც ფხვიერდება და ჩამოცვენის პროცესი შეუქცევადი გახდა. მას შემდეგ, რაც კულტურის სამინისტრომ გელათის მონასტერში არსებული უმძიმე
მღვიმეს მდგომარეობაზე პასუხისმგებლობა მოიხსნა და კონსერვაცია რეაბილიტაციის სამუშაოების საპატრიარქოს გადააბარა, პირველად სპეციალისტთა ჯგუფი ქელაჩში დღეს ჩავიდა. კომენტარი მედიასთან არ გაკეთებულა, ისევე როგორც ამ დრომდე უცნობია, რა გეგმა აქვს ამჯერად საპატრიარქოს, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის აღდგენა დაევალა. სახელმწიფომ და სახელმწიფოს იმ ინსტიტუციამ, ვისაც ევალა ამაზე ზრუნვა და პატრონობა, უარი განაცხადა და გადააბარა საპატრიარქოს, ვთქვათ, ამ მისია, ანუ პასუხისმგებლობა მასზე გადმოიტანა. უაღრესად დიდ პასუხისმგებლობას იღებენ თავის თავზე, იმიტომ რომ ხელისუფლება ეს საპატრიარქოს გადააბარა, საპატრიარქო და მთლიანად საზოგადოება უკვე ამ ხალხზე ატვირთავს იმ პასუხისმგებლობას, რაც გელათში ხდება და გელათში რაც ხდებოდა ჩვენა პროცესებს, აგერ მესამე წელია უკვე ვაგვირდები და თვეებია აქ ეს სავალალო პროცესი მიმდინარეობს. კულტურის სამინისტრომ გელათზე პასუხისმგებლობა მოიხსნა და საქართველოს საპატრიარქოს 24 თებერვალს გადასცა, რასაც წინ არაერთი ადგილობრივი თუ საერთაშორისო ექსპერტის კრიტიკული დასკვნა უწყობდა. თუმცა გარიგება ინსტიტუციებს შორის მაშინ დაიწყო, როდესაც მკვეთრი განცხადება გელათში არსებულ ვითარებაზე საქართველოს საპატრიარქომ გააშხერა. ტაძარში გადახურვა განხორციელდა არასწორი მეთოდოლოგიითა და უხარისხო მასალით, რამაც გელათში წვიმის ჩასვლა და ფრესკების ჩამოშლა გამოიწვია, წერდა საპატრიარქო, რის შემდეგაც წულუკიანის უწყებამ დახარჯული 100,000 დოლარისა და განადგურებული ისტორიის მიუხედავად ტაძრის რეაბილიტაცია ეკლესიას გადააბარა. გელათის სამონასტრო კომპლექსში პრობლემების აღმოფხვრის პროცესს, კონსერვაციის პროცესს და რესტავრაციის პროცესს, როცა ამის დრო დადგება, როგორც კედლის მხატვრობაზე, ასევე გადახურვაზე, სრულად სათავეში ჩაუდგეს საქართველოს საპატრიარქო და სამინისტრო აღარ იყოს ამ პროცესში წამყვანი, ხოლო სამინისტრო იმ ფინანსურ რესურსს, რომელიც თავად უნდა დაეხარჯა, გადასცემს საქართველოს საპატრიარქოს და ის ამ ფინანსური რესურსით შეძლებს უკვე წარმართოს პრობლემების აღმოფხვრის პროცესი. შეძლებს თუ არა საპატრიარქო პრაქტიკულად განადგურებული ისტორიული კომპლექსის რეაბილიტაციას, ვინ არის ექსპერტთა ჯგუფი, რომელმაც გელათში უნდა იმუშაოს? ეს მხოლოდ კითხვების ნაწილია, რომელზეც პასუხი ამ დრომდე არ არის. გარდა ამისა, მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს ფაქტი, რომ გელათის სამონასტრო კომპლექსი იუნესკოს დაცვის ქვეშ იმყოფება. შესაბამისად, მის აღდგენასა და დაცვაზე სრული პასუხისმგებლობა სახელმწიფოს ევალება. კულტურის სამინისტრომ კი გელათის კომპლექსის რეაბილიტაციას საპატრიარქოს გადაავალა, რაც იმას ნიშნავს, რომ ხელისუფლება ნაკისრვალდებულებებზე უარს ამბობს და აღიარებს, რომ მას არ შეუძლია უნიკალური ისტორიული ძეგლის აღდგენა და დაცვა. სახელმწიფოს ფუნქცია სხვა, რელიგიური წყებების ფუნქცია სხვა არის, შესაბამისად კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც გელათის სახით ჩვენ ისტორიამ შეგვინარჩუნა, უნდა იყოს დაცული სწორედ სახელმწიფოს მიერ. უნდა გვესმოდეს, რომ მდგომარეობა გელათში იმდენად რთულია, რომ აქ ექსპერიმენტების გაგრძელება იქნებოდა ძალიან კეთილსინდისიერი ნაბიჯი და კიდევ უფრო დამძიმების, ასე ვთქვათ, წახალისება მდგომარეობისა, რაც გელათში ისედაც კატასტროფამდეა მისული. ინაგებს პასუხს როგორც პოლიტიკურად, ასევე შესაძლოა სახლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის წესად. რატომ? იმიტომ რომ გელათი ეს არის მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანილი ძეგლი და ამ ტიპის ძეგლებზე გაუფრთხილებლობით ჩადენილი დანაშაულიც არის დასჯადი. გელათის ტაძრის სარეაბილიტაციო და საკონსერვაციო სამუშაოები 2014 წელს დაიწყო, რაზეც მაშინ 800,000 დოლარი და 1 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. თუმცა უხარისხოდ შესრულებულმა გადახურვითმა სამუშაოებმა თავი 2020 წლის გაზაფხულზე იჩინა. ნაჟონისყალი ტაძარში შევიდა, რამაც უნიკალური ფრესკების განადგურების პროცესი შეუქცევადი გახადა. მას შემდეგ გადახურვითი სამუშაოები რამდენჯერმე განახლა, თუმცა ყოველჯერზე ტაძრის განადგურების პროცესი ხელისუფლებამ ვერ აღკვეთა. გამოიკვეთა კორუფციული სქემები, რომლებშიც მართულ გუნდთან დაახლოებული პირების კომპანიები იყვნენ ჩართული. იუნესკოს არაერთი მოწოდების მიუხედავად რეაბილიტაციის პროცესში სამინისტროს კვალიფიციური პროფესიული ჯგუფები ჩაერთო, თეატრულკიანმა შეცდომები არ აღიარა და ტაძარი საბოლოო განადგურებისთვის გაწერა. კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი უკვე სამუდამოდ დაკარგულია. ხარაჩოებში ჩასმულ გელაძე კი ექსპერიმენტების მორი გრაუნდს ამჯერად საქართველოს საპატრიარქო დაიწყებს. მუდამთავარი ბიზნესმენის წინააღმდეგ სურამისა და ხაშურის ეპარქიაში სასულიერო პირსა და ადგილობრივ მეწარმეს შორის უმწვავესი კონფლიქტი მიმდინარეობს. მეუფე სვიმეონი ბიზნესმენ ლევან გამრეკელს ფარისელოს უწოდებს და ამტკიცებს, რომ ქველმოქმედებას ეს ადამიანი მხოლოდ პოლიტიკური მიზნებისთვის ეწევა. თავად გამრეკელი კი მუდამთავარს ახსარების საიდუმლოს დარღვევაში სდებს ბრალს. რეალურად კი მთავარი არხისთვის დაპირისპირების ერთ-ერთი მიზეზი გახდა ცნობილი ირკვევა, რომ ეპარქიის სულიერმა ლიდერმა და ადგილობრივმა მილიონერმა ბიზნესმენმა მიწის ნაკვეთი ვერ გაიყვეს, რომელიც გოგირდის საბანოებთან მდებარეობს. მეუფემ წილო აქლობის ჩაატარა ბოლოს. ლაზარე შაბათს. შაბათს. რა მოხდა ცხადაგების დროს? მე ვაქცემ დასავს. დაბლა მეუფე და შეგიძლიათ ნახოთ. ესწრებოდით ცხადაგებას თქვენ? არა.
Քუშხეთის აღდგომის ტაძარში შაბათის ქადაგებისას მეუფე სვიმეონის თავდასხმის ადრესატი ხაშურელი მილიონერი და მისი გარემოცვა აღმოჩნდა. წმინდა სინოდის ოლიგარქმა წევრმა ამბიონიდან მრევლს უთხრა, რომ ლევან გამრიკელი, რომელსაც საზოგადოება ქველმოქმედად იცნობს, რეალურად ფარისეველია. ხაშურის საკრებულოს ყოფილ ვიცე-თავმჯდომარეს პოლიტიკური მიზნები აქვს და ქველმოქმედის სახელს პარლამენტში მოსახვედრად იყენებს. Araperi, Titon, Kitchet Mas, Mihuar Gamilan, Sara, Mangamlan, Zarogor, Smitre, Choris, Donezevici, Zustat, Arvici, Titon, Nicomisulik, Saras, Karelia, Chemi, Tehnica, Mushaud, Ural, Varis, Karelia, Chemi, Arari, Tehnica, Ikoga, Kirevul, Mushaud, Ratunga, Segonor, Chemi, Copilar, Rogor, Smitre, Ravici, Kutkia, Maria, Ugat, Mobsenovio, Maria, Ambiundan, Kutkia, Titon, Rogor, Smitre, Sutkia, Ravituramaka, Swaketa, Siketa, Swaketa. Turme momovalshi archenovistis pirdeva da arvaketebuli. Mertsma sheundos me arnavizaxde meupes bagas. Meupes ambionidan dauzqia gamrekelis sudat ktsul kontekstshi moxsenieba, imdom PR siketebs am qolaprit am siketebs gvaketebs jenovis sikete kiera PR-ia ro masuda sadgats moqveda da mito. Milionerii gamrikeli meopis tavdasqvis ertadeti adresati ar qopila. Magali ierarhiis sasuliero pirma ambionidan tsvavet gaakritika Zaza Mezrishvilits. Is gamrikelis dafinansebit moqobil upovarta sasadilos khemdzvanelobs. Mezrishvili meopes konkretul braldebebs uqenebs da axsarebis saidunos gatkmashi amkhils. Razgvechis an Levan gamrikelis aseji samkats an Merasmechis raunda. Turme akhidan ragat pulebs avcha. Siaduleși arți hel pasimac, ebro, hașu și ceamă uite. Ca țali ca nu și ceamă uite. Dacă uli ca va ețua, dau de cât cu el la gârze, ți-am mulțit, mui pova, istați mui pova, ideba, puli, o la pe ridac, ce mă gâtri al acolo. E să n-ai rirare. Ormul da, hut ca scoeba, scovel drivul. E clar, e da pe bian, e ragața rațe, și თვითონ აი თუ შეძლებენ რომ ოსამ კაცს ყოველდღიურად გაუკეთონ ის კვება რა ჩვენ გვაქვს და თუ დაეხმარებიან მაინტერესებს ძალიან ეს ყველაფერი. Tavari arhis informațiit, episcopos Simeonsa da Levan Gamrekels shoris utanxmoeba mitsis nakvetis gamo daitsqo. Mitsis nakvetis sopel mitsopshi, Gogirdis abanoebtan debareobs. Chveni tsqaros tsnobit mitsa Gamrekelis garemotsvas ekutnis. Meupes ki misis sakutari interesebisamebr gamoqeneba surda. Gamrekeltan dakavshirebit. Ar vitsi, ungeublevit mi ar viqavi da ver getqvi. Mrelma ro datova tadzari. Ungeublevit ar viqavi, ar vitsi. Ხაშურისა და სურამის ეპისკოპოსი დღეს კამერების წინ არ გამოჩენილა და არც კითხვებისთვის უპასუხია. ქვიშხეთის რეზიდენციაში ჩაიკეტა და კარი მთავარი არხის გადამღებ ჯგუფს არ გაუღო. მეუფე მხოლოდ ადგილობრივი მედიის სატელეფონო ზარებს უპასუხა და ბრალდებები უარყო, თუმცა დაადასტურა, რომ მისი ქადაგება მილიონერ გამრეკელს ნამდვილად ეხებოდა. აბსურდის თეატრი, როგორ გეკაცებით, არ ათო ცხოვრებაში არ მეთხოვია ხა მეთქმეთეს კიდე ხა თან ყვილი არის არაფერი კომენტარის გაკეთებას მე თვითონ ჩემს სულიაშვილებს მე თვითონ გავაკეთე კარგი. მეუფე სვიმეონი ქადაგების გარდა საზოგადოების ყურადღების ცენტრში დღეს მისი ბიზნეს საქმიანობითაც აღმოჩნდა. ლევან გამრეკელის გარემოცვის მტკიცებით მეუფე სურამში კულტურის სახლის ყოფილ შენობაში ფლობს სამშენებლო ტექნიკის ცენტრს. ხაშურში ყიდის საცხოვრებელ კონტეინერებს და აქირავებს კომერციულ ფართებს. მთავარ არხს ყველგან დაუდასტურეს, რომ ამ ბიზნესების უკან ნამდვილად მეუფე დგას. ტექნიკას აქირავებენ? Ora uqeni khase miqom tavis tavieti. Visi aris es. Mamauvis. Meupesi aris titon. Ki. Akhla akh iqonis es tavidi khagavis. Meupe iqo ak? Visi meupesi aris? Ki. Mamauvi namdulad modian khome da meupets ki nakhav. Ki, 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 modia. Sadas kontainerebi dgas us territoria. Albat magati dades da. Visi magati visi. Kvetvin visi. Meupesi? Io. Სვიმეონის არის ეს ტერიტორია. ვინ არის ხაშურისისა პარტიის დეპუტატი? სურამისა და ხაშურის მიტროპოლიტმა სვიმეონ ცაკაშვილმა მედიის და საზოგადოების ყურადღება გასულ წელს ძვირადღირებული ავტომობილის შეძენით მიიქცია. შაბათის ქადაგების შემდეგ ის ისევ კრიტიკის ქარცაცხლში მოექცა. თუმცა ღარიბი ხალხის მდიდარი სულიერი მოძღვარი ამ დრომდე ღია საუბრისგან თავს იკავებს. მთავარი კითხვა კი ისევ პასუხ გაუცემელია. რა გახდა ხაშურის საკრებულოს ვიცე-თავმჯდომარის და მაღალი იერარქიის სასულიერო პირის დაპირისპირების მთავარი მიზეზი? საპატიო ადგილი კრემლის რეიტინგში. რატომ ხდება, რომ ოკუპანტი ქვეყნიდან გამოქცეული მოქალაქეები თავშესაფრად საქართველოს ირჩევენ? ეს არის უბრალოდ შედეგი იმის, რომ საქართველო საერთაშორისო ასპარეზზე საერთოდ სხვა ბანაკში იმყოფება